lavim to kako se ovo zvale, malena bovecija. Da, ali šeku zmija ga ovom zelom, ti kam ne sam nam je ovdje tritus. E sad i gamot staze, ja bomo se tada ne uvijek. Ano, davali da, gecari, ta gecari, ta tu nas gecari, ta ih ne manac, ali ovdje peri ga mogu se. Ti mi to vram, ravac, ako ga manac, ti si cere manac. Da i kaj je, ravac prijavili cere manac, to vram, no kubas, dobio. Eha, ljetvić, Visar aș da, am eu da, am minus de parna sarabs, n-a ce fie la mea. Eu da, am visar parna sarabs, mesa da, am visar parna sarabs, mesa da, am baram, buluas, iurg, da, te la zes, am mesa mea, am istina. Da, Sandro Sulaze, Sandro Sulaze, te se vor. Engon, Sandro Sulaze, arts, ține zi, arts, mesa. Arts, mesa. Arts, am ghiu, și așa ghiu, așa sunt zeta ce. Eu da. Oșa, da, am făcut un mic. Oșa, da, am făcut un mic. Uite, eu văd un program. Ano. Cam să mă legați în not. E un lucru cam să mă legați. Am gama să te mă rog. Am gama să te mă rog. Am ანუ მოკლედ გამოსვლა იქნება ეს. მე ვფიქრობ, რომ დაახლოებით პარასკევიდან ოთხშაბათან მომცეთ დრო, მოქცეთ დავალება, როგორც ეს ფაგაზმები ხარ დავალებას. ოღონდ ან ერთი დიდი კომპლექსური ამოცანა იქნება, ან რამდენიმე ნაწილი პატარ-პატარა, პატარ-პატარა იქ ჩემთვის, მაგრამ ანუ რეალურად ყოველი შეიძლება დიდი გამოვიდეს, თქვენთვისაც პატარა იქნება პირობა, მაგრამ რეალურად ყოველი შეიძლება დიდი გამოვიდეს. ანუ ან რამდენიმე ნაწილიანი იქნება, ან ერთი დიდი. Da, culegi garantele vaza, ghetul. Magazia, tu, didi, tu, ghetul, tu, am nazi și asturi, se samne cu culegi neva, am nazi și asturi, se samne la asam. Și asta e ba, an asumul da, culit an asam. Da, eze ti a fost mult că an, am asta dauța și am de ciu, mi s-a clasul și an, ori în tebi hutii, neva, gamul da, ori da, ori da, ori da, ori da, ori da, an, sami, neva, gamul da, ori da, ori da, ori da, ori da, alba, tu, pro, ori da, ori ერთ ნახევარზე იქნება. ანუ სულ ხო არის 4 კრედიტი დავაკეთე. კრედიტი ამ საგანზე. ხო, სულ ხო არის ამ საგანზე 4 კრედიტი. ანუ 2 ნახევარი კრედიტი დაგენერირდება დავალებებიდან და დანარჩენი 1 ნახევარი იქნება გამოსვლა. ესე იგი გამოსვლა იქნება ეს. გეტყვით რომ ხო, აი დღესვე გადავწვა, აი ეხლა გადავწვა, მაგალითად, მე რო დავდო დავალება პარასკევს ღამის 12 საათს. გამოცდა. Მე რო დავდო გამოცდა პარასკევს ღამის 12 საათს. დასწო? და რო ავიღოთ ვირას მილით? ა, პირადად. ოთხ შაბათს და ოთხ შაბათს ღამის 12 საათზე ვარ. ოთხი დღე. ანუ შაბათ პირა, შაბათ საშაბათ. კაი. ანუ მაშინ ესე იქნება. ანუ დაიდება აა 60-ის საკითხები. როგორ დავალება იქნება ისე ისე დავდე? მას დავწერ გამოცდა. Paraskevs ghamis 12-ze davo. Ashe ro pirose naho. Da am vada ikheba uechveli samshabats ghamis 12-ze. Ha? Ek romes shabats kora. Ai rakhlo. Ke ke ke. Am lak, am lak ho jo chol. Paraskevs. Am lak hart. Tu ginda chekunda davo. Ami. Ara sabshi jo. Da არა, 4 დღე არ შეიძლება. პოსტა შეგმაშება ვერ შეძლო. სამდრო მეღება რომ ეგრეთ ცოტა უფრო დიდი ტელევიზორი. მოიგე მას შეიძლება 2 საათი. და 50 რო ის იქნება. ანუ პარასკევს გამე. მე ამის პარასკევს გამე. ანუ გავდო 12 საათი პირობას და ვადა გეკნება 4 შაბათს, კი არა, 3 შაბათს გამე 12 საათი. ანუ სული 1 2 3 4 დღე. ეხა ოღონდ დავალებებს მიგებს ბოლო ვადა იქნება პარასკევს ამის 9 საათი. ანუ პარასკევს ამის 9 საათზე დავივლი და აბსოლუტურად ვისაც კი აქვს მიბმული, როგორც იქ მიბმული, ცალკე გამოგზავნილი არა. დავალება ყველაფერს გავასწორებ, ქულებს დავითვლი და Excel-ის ფაილში ცალკე ჩავწერ იმ გადაგენერირებულს უკვე 2.5 ქულიან სისტემაში. ანუ ესე იგი, სულ არის
რამდენი 4 დავალება იყო მაქსიმალური გარი 4 სიკულა და ამას გადავიყვან 4 ჯუჯში. რაღაც ის გამოდის პერიოდი, მაგრამ თქვენთვის ახალი რეგული დავალება არ არის. 3 და და ამას და ისაა ჩერაფები. მეკონი აღა შე ამ რაო მეკონ გავთ. ამ დრო გავთ გავთ. სკრეჩი გაგებებულა ხოლმე. არა, როგორ არის? ისი ფასონში არის ბიჭო. მოკლედ გადავიდეთ მე არა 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 და პარასკევს ამის 9 საათამდე გავაკეთე. ეხა მე მინდა თქვენგან გავიგო, რაზე გჭირდებათ რომ ჩაუწერო ვიდეო. აი პრაქტიკული ვიდეო ბოლო ვინ ნახა? მე ვორე. ანუ ესეთი ვიდეო რო ჩავწერო? აა მე რო დაცა ხოლმე რომ ესეთი ვიდეო ნახე, რა მოგახსენებო უბრალოდ. აი, მოდი ჯუში დაწერე. დღესვე ვქვა ჯუში და სხვა ის მიიღებენ მონაწილეობის, შეიძლება მოიწოთ სხვა მოწილეობის. მე დაწერე. ანუ აი პრაქტიკული ვიდეო რასთან დაკავშირებით ჩავწერო კიდე. აი ესეთი რა შეიძლება მე ხوار რო ჩამოწერო რა. ხო. ზან ქელეხი სიას დაწერე. Ya de casi han quedado aquí. Solo que quedó eso. Am gachono dres tu video. Am ishele meti shekhodra avago. Ara meti shekhodra avago. Shekhod. Shekhod. Sami kapish. Am mashen ay, magaze am bol. Raz kikhod maps me. Ayek shegile chamotero jumsh. შეგი დადგე ხოლმე გაკეთე შეურცას და ერთ ამ ტექსტში ჩაწერა და მე გადაწერო ჯუბში. და თუ რა მეკითხა პრაქტიკული აფეთქოს. ეი, ერთმანეთს დავუტო. საიდერ სამი შევდივარ ხოლმე მაგას ის პასუხი ხოლმე კარგია. ანუ კიდე პრაქტიკული და ანუ მოკლედ დღეს რასაც არ გავაკეთებ, მაგის პრაქტიკული ვიდეო ჩავწერ და კიდე რა გინდა თან სხვა. გავრითენებს. მოგეთ მაგარი შეგია, როგორ? გეთი და სეთის რაიმე. გეთი და სეთი დღევანდელი. აა, დღევანდელია. კი, აი, დღევანდელი კი არა, ანუ რაც დავდებულა ბოლო მეო. აა, ჩემ არ მქონია ისინი. როგორ? ის არ მქონია ისინი, სანდო. დავალებაც სკეჩს. აა, უბრალოდ გავყავ. აი, სტატიკური და ლისტი. კი, სტატიკური ლისტი ჩავიწერე, კიდე. მოგეთ იფიქრე, რა გქონდა ის ბოლო. ხო, გამოდას რა შეიძლება. ესე იგი, გასწორებას დავიწყებ 4 შაბათს და აი, რასაც შევხედავ და იქნება მოსული სამ შაბათს გამის 12 საათი. მე იმას აღვევასწორებ და ანუ ამისთვის ვზადებავთ. ხოლოს. ანუ ერთ ან ბოლო აპირთული ფარი რაც იქნება, მხოლოდ იმას გავასწორებ. შეგიძლიათ ერთი აპირთოს ფაც შაბათსვე მე გაგახსენებს რა არასტორია. ისევ გამოწერო და ისევ აკეთო. ან არ გამოწერო და პოსტა კიდე გადავაკეთე. ანუ შაბათს რაი წერე. ხო, ანუ შაბათს დავწერო 4 შაბათს. და გავასწორე ბოლოს აკეთო ფაილს. ან შეიძლება ბოლო არ იყოს თავში, მაგრამ კომენტარში დაწერო რა ის გავასწორე. და ქულებს იქვე დაკეთებ. მე ალბათ იმასვე დავდებ, უკვე ისევ ექსელში მიწერილს ამ გამოსვლის ქულებს და საბოლოო ქულებზე დავიმარჯე. კიდე რამდენი თქვა გაქვთ გამოსვლასთან დაკავშირებით? ამ გამოსვლაზე ძალიან მინდოდა რა თამაში ყოფილიყო, იგი შეიძლება იყოს კიდევაც, მაგრამ თუ ის არ გამოვიდა, რაც მინდოდა, მაშინ ისევ ისეთი პრაქტიკული ამოცანები იქნება. იდეაში დიდი არაფრის მომცემი ლოგიკურად, მაგრამ პრაქტიკულად ძალიან კარგი. არა გრაფიკული სამუშაო. როგორ? არა გრაფიკული. კი, კი. არა, არა გრაფიკული. თავადები რომ თორემ მოსულში. ყველა? გადაგაგებ. აა, ამ ფულა თუ ვიცე, დავდებში თავი ის, თავი დავიზავე, დედა გაგაჟე, ხომ არა, ეს არ არის. ვერ გადავა. ეს არის, შეიძლება. როგორ? ფონტო არის.
კი, კი, რომ ან თუ ფულა არ გიწევი გამგეობებში, გავგიში შეიძლება დაახლდა და თუ უკვე გიწევით, იმას ვერ შევასწორო. კარგი, მოდი ახლა მაშინ დავუწყოთ უბრალოდ ამას და იქ. ესე იგი, დღეს რატომაც გამორჩაო? პირველ თუ მეორე გაკეთების ლექციაზე switch case. ანუ ესეთი ანუ ესეთი ინსტრუმენტი გვაქვს C#-ში. კი, რომელიც გვაქვს ასევე სხვა ინგლისურშიც თითქმის ყველგან. ესე იგი, ძალიან გავს ინფელს, მაგრამ ზოგავს დროს და მექსიერებას. Switch cases-ის ტილი, ჩაწერის ტილი არის ეს. ესე იგი, ეს თავია რაღაც სტატუმა, რომელიც არის ეპისტოლი. დაბლა წერია უკვე switch case-ის გლობი. ესე იგი, ჩატული keyword-ი, როგორც იყო while, if და ასე შემდეგ არის უკვე switch-ი და ამ switch-ს გადაეცემა პარამეტრი. ამ შემთხვევაში გადაეცემა პარამეტრი და ძველი გამოცხადებული იმ ცვლად numbers. Numbers-ში არის გამოცხადებული 1. შემდეგ ამოწმებს ესე. Case-ი არის ასევე ჩატული სიტყვა keyword-ი და case-ში ვამატებ ეს რაღაცას. Case 0 არ ნიშნავს, რომ თუ გადაწოლებული ცვლადი უდრის 0-ს. მაშინ შესრულდება აი ეს ზანა, რომელიც წერია case-ის შემდეგ შედარების ორ წერტილის შემდეგ. შემდეგ წერია ბრეკი და შემდეგ იწყება მეორე შედარება, ანუ უკვე ხა მეორე პირობას ამოწმებს. მოდი, განვიხილოთ, სადი ერთი სტორია. ბრეკს რა მნიშვნელობა აქვს? ამასაც დავაბრუნებ. თუ დაემთხა შეასწორო, შეამოწმოთ კი არა და გააკეთებს ის ანუ ვერი აუცენ თუ მინდა პოსტალი ხავ თუ დაემთხა ერთი ას დაბოწოდებული სტატი ანუ кейსი შენი დაწერია შეასრულებს кейსის ორ წერტილის შენი დაწერია იმ პირობას და დეფოლტი არის ანუ кейსი შეიძლება ბევრი გააკეთოთ ამ შეიძლება 10 ჯერ შეამოწმოთ დაბოწოდებული სტატი რამე საკუთად უარ და кейსი შეიძლება გააკეთოთ და ბოლოს დეფოლტი ამუშავდება მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში რაც არც ერთი кейსის პირობას არ დააკმაყოფილებს. ანუ თუ რაღაც სტატი გამოვაწოდე 10 ჯერ შემომოწმე არც ერთი кейსი არ დაიხო ბოლოს შეგვიძლია უკვე დეფოლტი. ეხლა რა საჭიროა ბრეიკი? ბრეიკი საჭიროა switch кейსის ანუ ესე გზის გასაწყვეტად. ანუ кейსში ყარ ამ შემთხვევაში რომელი кейსი შესრულდება? მეორე. ანუ რა მოხდება? წავა შემოწმე кейსი ანუ ნამერი არის 1. ნოლის ფოლი არის 1? არა, ხო? ანუ შეცვლდება ეს кейსი, ხო? ანუ შეასრულებს ამ წარებას, რა წერია? აქ არა მარტო console write-line შეგვიძლია ქონდეს, შეგვიძლია ქონდეს კოდის მთელი ბლოკი, დიდი კოდი შეგვიძლია ქონდეს. იმით ეს კოდი ნიშნავს იმას, ეს კოდი შეცვლდეს მაშინ, როცა кейსი იქნება 1-2, ანუ გამოწოდებული ცვლადი იქნება 1-2. ის კოდი შეცვლდება და ბრეიკს რომ დაიხავს, გამოაგდებს switch case-დან და გააგზავნებს კოდის შეცვლას ჩვეულებრივ. არც დეფაულტზე არ გადავა. მიხვდით? იმ შემთხვევაში თუ ჩვენ არ გვექნება ბრეიკი, მაშინ გააგზავნებს case-ის პირობებს აღარ შეამოწმებს და კოდი რა წერია ყველაფერ შეასრულებს. ამას ახლა პრაქტიკულად ვნახავთ. ესე არც მეუცი რა. ბრეიკი თავს დეფოლტს დეფოლტ ბრეიკი არ მეტრო ამის მე ისეთ გავხარ. დეფოლტი ყოველთვის უნდა იყოს ბოლოში. კარგი, ახლა მოდი პრაქტიკულად ვნახოთ ესეთი მაგალითი. კი, შეგვიძლია ჩვეულებრივ გამოვაწოდოთ როგორც სტრინგი, ასევე ჩარი, ასევე დაბლა. ესე იგი, ახლა მოდი გავაკეთოთ რაიმე int ტიპის ცვლადი. ფაქტიკო კაუნტი იქნება 3-ის ყოველი. და გავაკეთოთ switch block. Switch-ში გვინდა რომ გადავაწოდოთ კაუნტი. კი, ახლავე. და გავაკეთეთ ეს დრაფტს. Case 0. თუ case 0-ის ანუ თუ გამოწოდებული გამარჯობა. თუ განმოწოდებული ცვლადი იქნება 0-ის ტოლი, მაშინ დამიბეჭდოს და ბოლოში აუცილებლად უნდა დავწერო ბრეიკი. შემდეგი იქნება თუ იქნება 1-ის ტოლი შემდეგ იქნება თუ იქნება
Dunque, ho visto lì. Da voloci siamo stati, da voloci dei foti. Կոտշի ձեղան բրեիքի ամեծ էր հոբողջին, մեր չավոցոր։ Ամդեքի բոլոշից մորիտ խող բրեիք։ Հատանա։ Անում դեպոց ես մորիտ։ Անում դեպոց ես մորիտ։ Այն դեպոց ես մորիտ։ Այն դեպոց ես մորիտ։ Սրոտ ունտեպոտի շեսուրդա մերը բեղաշի ասուրդա ծրոզարմանիակ չերից կա մարգիտո թավցի զուգոս կարը։ Անով, ես է տիրա ուզարսումնը չի եզել որես ավետ, չերուրը պիրդավում պոպիվ է պարովով։ Ես էլի, Շեն, թու ակ կանումացով դեպտի էրց, էխա ռոգա ուչ որաշ ես ուլդեպա, էրթի ստորը, հա, մագատաց սի պլուս պլուս սատաց իսետի դախոցերի, նոմերց իսետի դախոցերի առա, ուղոց իշապտիա, շեր ու ակ բրեիքի գամոք չեն ոտա, շեմ դեկ Երդիս տորը խոարի նա կարում, շի ասուրել դա կեիս երդիս բձանել ասաց, կեիս որիս բձանել ասաց, դա բոլոշ ուդային ախով դա բրեից գավորում դա, չորով բրեիքի արսադարտակ է ձերա, դա կեիս երդիրով դանքով դա շի ասուրել դա Ano, co jsi šapší, víc čekná, Microsoft má, dalgozuje, a imitro, a i argamo kčeno, da sám nebrýkli, a šest svůle vina, spadlo spadlo, rád spadlo Windows, da i sám gáli kete. A je se tirávac, máš ještě jedno, da je tirávac. Tu šest svůle vina, kej se tirávac, kej se tirávac, a je se tirávac, ještě jedno. Ան թու շեսուրն էվա քեիս էրթի, դա ամոն դրոհանում, ան քեիս էրթի, ան քեիս որի դարի բետոս էս, այդ սերի է քեիս որիս մերը, ուղտի իր,
ანუ ამ რაღაცის გადაკეთება ესე შეგვიძლია და იმ კოდს რომელიც იდეაში კეისერში უნდა ქონოდა და არ დაუწერ ბარე და ორივე შემთხვევაში შეესრულდება ეს. ანუ ესა შეასრულდება. ანუ ეხა ნახე რა ვიზღავ. ეხა ორი. ეხა დაიბეჭდება ორივე. ხო. აუ უბრალოდ. ანუ კეისერში შევარ, კეისორში შევარ, მნიშვნელობა არ აქვს, დაიბეჭდება ეს, რომელიც წერია კეისორში. ანუ ეხა მე რო აქ ორი გადავაწოდო ისე ვიდეო დაიბეჭდება. მაგრამ აი ნახე დიფოლტი რა უტანე პირველში რომ არანაირი ეს არ აქვს მნიშვნელობა. ანუ ამ შემთხვევაში ერორი არ მოვიდია? აა კეისერში მნიშვნელობა. ეს სამი. Эсит эсе аудиошоуები სამ. ინტერში დეფოლტს სადაც არა მომერგო. ანუ ბოლოში რო გავადა ვერაფერ кейსი ორი პოვის მეორე უნდა გავუშვა დეფოლტი. ანუ მოკლედ ესე აბინიშელას. როგორ? ისედაც ხომ არ უც მე რა თქმა უნდა წელია ესე არ მატარებ არ მიშოდა პოვა და ეხლა გამშვა დეფოლტი ყავა არის. кейსის ციფრებს მოკლედ არა, რა თქმა უნდა არა, ეხლა სწორად ეგონომეტრა, ეგონომეტრა შეიძლება შეამოწმო პირდაპირ თქვა 10-ზე. სამეზე ამაზე და რაღაც ამბიც ხდება და ბოლოს ეხლა გაიშურა თქონდეთ ხო? აუცილებელი რა ციფრი იყოს ეს кейსი? кейსი არა, აქ შეგვიძლია ქონდეს სტრინგიც. ნოზე ლადინების მერე. მაგრამ ამ შემთხვევაში ამ მოგდებს ერორს და რატო? ინტი არის. იმიტომ რომ შემოზდის ინტი და ანუ სინტაქსური შეცდომა არის, იმიტომ რომ აღარ ანუ სანამ გავუშვებ მაგამდე გეუბნება რომ ინტი შემოდისო და შენ სადღაც ამოწმებ ინტი რო ტრიგი გავწეროთ ინტის მაგვიდათ? კი, რა თქმა უნდა შეიძლება. ზოგან თუ ინტი და ზოგან სტრინგი? ესეთი რაღაც არ შეიძლება. ეს და მაგათ დავაკეთეთ. შეიძლება. ანუ ამებსაც გადავაკეთებ სტრინგად და ყველაფერი იგზე იქნება. ანუ სტრინგ კაუნტში შეგვიძლია არც გავამოხსოვებული ინტი. კი, ჩაულო. სვლადები, ჩოლები რა გქონდა, ხო? როგორ? სვლადებიც, ხო? ეს სვლადია, კი. აა, აკ, მაგ, ხო, ხო. შეგვიძლია დავაკეთოთ მაგალითად ეს ტრიანგულს, გავაკეთოთ. C იყოს სამი სტოლი და აქ სადღაც გადავაკეთოთ C. და ნახოთ რა რა იქნება. და არ შეიძლება. ანუ უნდა შემოვიდეს კონსტანტური. კონ ფიქსირებული რიცხვი უნდა იყოს, უფრო სწორად კონსტანტურად საკონსტანტო. ანუ არ შეიძლება სხვაგვარად მოვაწეროთ. კაი. კიდე გაქვს switch case-თან დაკავშირებული რაღაც? და maxis. აა, მაგრამ maxis კონვერტირო გამოგეთები და იმში switch-ი რო არ შეგვიძლია. არა, სია შევიტანე, ანუ მე რეალურად window და ის შემოწმებინა count to three, to three და to three და six. ხო, და სია place-ა ის switch-ი. აა, მაგრამ იმ სტოპს ის სტოპს მაგას და ანუ მე მაგას არა არა ის ანუ მე ხა ის ტრიანგულს გავდესე კონდა სვლადი კაუნტი და მინდოდა შემედარებინა სვლადისთვის C. ხო სვლადი შაკ სვლადი არ არ ჩაწერე კონსტანტურად რო ეს მაინჟერ ხო კონსტანტურად მე მეგობრებო ეს ან გავტესტა მაგრამ თქვენ შეგიძლიათ თქვენ ეს შემდეგ კონსტანტა არ ამიხსნია კონსტანტა აი არა, მაინც არ გამიშვენ. არ გამიშვენ მაინც. ამ უცვლაც ვერ შეადარეთ ეს დაგამოსო. ნუ ეჭველი ფიქსირებული რაღაც რიცხვი უნდა შე. კი, რა, ან რაღაც რიცხვი არაღაც ტრიგი არაღაც ჩარი ან ბური ან თუ აი ეს რაღაცა. ბური ან დაბი ან ასე შემდეგ. ანუ ფიქსირებული უკვე მნიშვნელობა უნდა ქონდეს შენ და არა სვლადი. აა, ვინმე კიდე რაიმე კითხვა გაქვთ? ანუ აა კითხვა კიდე რამე ამაზე. არა, კარგი, მაშინ გადავიდეთ. შემდეგ სლაიდზე. ესე იგი, გახსოვთ ალბათ ობიექტზე ორიენტირებული პროგრამირების ძირითადი პრინციპები. ერთ-ერთი იქიდან იყო მემკვიდრეობითობა. ესე იგი, მე ძალიან მინდოდა რომ მესაუბრა, ანუ მემკვიდრეობითობა კიდე ძალიან დიდი თემა არის, შეიძლება კიდე ძალიან ბევრი შემიმანი აქვს. მაგრამ იმის გამო რომ ვერ ვასწრებ ფიზიკურად და ზოგიერთი ინფორმაციაც ვერ მიიღო ბოლომდე რა ინფორმაცია ზუსტად ამ წინაგაკეთებში გადავეცი. დღეს ძალიან ცოტა სულა პარაკეთ ინტელიგენციაზე. მაგრამ ანუ მემკვიდრეობითობაზე. მაგრამ რა თქმა უნდა შეიძლება ანუ იმდენ რაღაცას გეტყვით რომ შემდეგ ამის შესწავლა თქვენ თვითონ გააგრძელოთ. შეგვიძლია მე შემიძლია მოგცეთ ვიდეოები და საჭირო ლინკები, სტატიები, სადაც შეგვიძლია შემდეგ
თქვენ თვითონ გააგზავნოთ უფრო ღრმად შესწავლა მემკვიდრეობის, მემკვიდრეობის. არ ვიცი თქვენ დიდი ავტომატ დაჭირდება თქვენ შემდეგ თქვენ პროექტებში, შემდეგ რა კურსაც გაიგეთ, იქ აუცილებლად გასწავლეთ ამას. უბრალოდ მე მინდოდა რომ აქ მომეტი მეტაპარაკა, მაგრამ დრო არ გვაქვს მაგის. ესე იგი, მემკვიდრეობით ოღარი ობიექტზე ორიენტირებული პროგრამირების ძირითადი პრინციპი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ხშირად თქვენი პროექტის და კოდის კეთების დროს. ეს მემკვიდრეობით ოღარი საშუალებას რომ რაიმე კლასის შვილი გავხადოთ რაიმე სხვა კლასს. და ეს ნიშნავს რას? ამ შვილობილ კლასს შეიძლება შობელ კლასის ყველა ველის დანახვა. ანუ თუ გვაქვს ორი კლასი, მაგალითად მანქანა და ავტობუსი. არა, თუ შეიძლება. აი, კატა და ძაღლი. და გვაქვს რაღაც და ანუ გვაქვს კატა და ძაღლი. კატას აქვს თქვა ველები. ანუ კატა და ძაღლი. ესე იგი, კატა შეიძლება ჰქონდეს ველი ნეიმი. კიდე რა ველი შეიძლება ჰქონდეს? სქესი, წონა. ლეკაუტი და ასე შემდეგ. ძაღლისგან განსხვავებული რა შეიძლება ჰქონდეს? ხმა. სიძიდე. რა? არა, აი ისე. არა, არა, არა. ხმა, აი იდეაში სულაც ხო. აი, აი ხმარი ბევრი თქვი. ანუ ხმა ძაღლსაც სხვა და კატასტროფის სხვა. აი მომისი, ანუ კატას აქვს ფუნქცია noise, რომელიც გამოსცემს ხაპისმას და ძაღლს აქვს ფუნქცია noise, რომელიც ხებს. ესე იგი, ძაღლს შეგვიძლია გქონდეს, ანუ ძაღლს ხო იგივე რაღაცა ხო აქვს, ჩო. და ეს გადავწეროთ ალგორითმს, ა? ოღონ განსხვავება არის მხოლოდ ამ ორ რაღაცაში. შეგვიძლია ამ შემთხვევაში გავაკეთოთ კლასი minimali, რომელსაც ექნება ეს ყველა ველი. შემდეგ ენიმალის შვილი გავაკეთოთ კატა და ენიმალის შვილი გავაკეთოთ ძაღლი. და იმ შვილობილებს უკვე გავუწეროთ მარტო ესე. ანუ რა გამოდის? გვექნება ერთი დიდი კლასი, ზოგადი კლასი, რომელშიც ექნება ენიმალი, იმას ექნება ის რაღაცები, რომელიც ამ ორ კლასს ექნება საერთო და თითოეულ კლასს ექნება ის რაღაცები, რომელიც აქ განსხვავებული. ამ შემთხვევაში ჩვენ დავზოგეთ მეხსიერება, ხო? იმიტომ რომ თუ მოგვიდება კიდე, რომ გავაკეთოთ სამე რაიმე სხვა ცხოველი, იმათაც ხო ექნებათ გულეჭველი ესე. იმ რაიმე ცხოველსაც მაგალითად პინგვინი თუ გავაკეთეთ, პინგვინსაც მივაბოთ ენიმალს. ენიმალი შვიდს გავკეთეთ და ახლიდან აღარ მოგვიწევს ამ ველების გადაწერა. მივიღეთ ხო იგივე წერია იქ, ანუ გვაძლევს იმის საშუალებას ინტელიგენსი, რომ კოდი გავხადოთ უფრო ხშირად გამოყენებადი, ანუ არ გადავატოპინოთ ველები. და მეხსიერებაში ამით დავზოგოთ ადგილი. მაგალითად, ამ შემთხვევაში ერთ კლასს აქვს ეს თქვა 4 ველი ერთნაირი, ხო? და იმ შემთხვევაში, როცა არ გვექნებოდა ერთი ძირითადი კლასი, გვექნებოდა სამი კლასი, რომელსაც ცალ-ცალკე ექნებოდა ეს 4 ველი და საერთო ჯამში იყო 12 ველი. ამ შემთხვევაში ერთი 4 ველი გვაქვს და იმ შემდეგ უკვე თითოეულ კლასს ის ველები, რომელიც აქვს განსხვავებული. აი, არ ზუსტად არის ეს მაგალითი. მაქვს parent კლასი მაქვს parent კლასი, რომ ეს პროტექტივი ცოტა ხანი გავიწყეთ, რომელსაც აქვს ორი ცალი ველი, int a და int b. შემდეგ მაქვს child კლასი, რომელიც არის parent კლასის შვილი და ამას აკეთებს ეს ეფექტი იყო დავისწერული. ანუ child კლასი შემდეგ ორ ცალ წერტილს და უცებ int კლასის სახეს, რომელიც შვილიც არის ეს. და შემდეგ ვაკეთებ child კლასისთვის im რაღაცა ველს, რომელიც უნდა ქონდეს განსხვავებული parent კლასისგან. ესე იგი, შვილობილ კლასს შეუძლია ყველა ველის დანახვა parent კლასში, რომელიც არ არის private. ანუ თუ parent კლასის ველი რომელიმე არის private, ამას
ხოლო ის მელები რომლებიც არის public-ში შემიძლია დავთანხმოთ ყველა ადგილიდან, როგორც mail-დან, ასევე სხვა კლასიდან, ასევე პროფესიონალური კლასიდან, ხოლო ის მელები რომლებიც არის protected, ხოლო შემიძლია დავინახოთ შვილობილი კლასიდან, mail-დან და სხვა კლასიდან ვერ გადავიდეთ. ანუ ცოტა გავაფართოვე ჩემი ფედერობის არის, მაგრამ მაინც შევძლებდი ამ ხარო ხოლო შვილობილიდან შემიძლია მისიდან. ეხლა რა? child class ესე ხედავს რამდენ ვერც ხედავს მაგალა კლასი child class ოღონდ ეს რა სამი ესე ფაქტორი არის ოღონდ ფუნქცია ანუ ხედავს სამ ვერც ან ამის თუ იგივე ფუნქციონალი აქვს child class-ის პრინცას როგორც parent class-ისთვის შემიძლია რომ გამოვიყენო ამის ფუნქცია ანუ გავაკეთო შვილის ობიექტი და გამოვიყენო შობლის ფუნქცია რას მე არ დავაკეთე ესე იგი, დავაკეთე child class-ის ობიექტი და გამოვიყენე შობლის ფუნქცია. აი, ეს ფუნქცია რო private ყოფილიყო, შემდეგ უნდა გამოვიყენე რა. იმიტომ რომ ვერ დაინახავ და მაგას და დაარჩეს დავეს. როგორ? მარტო იმას დაარჩეს და რას private-ს დავეს. რომ არ ამ შემთხვევაში error-ი იქნებოდა. error child class-ი რო იყოს რა, აი ინგლისის ფასი, აი ინგლისის ფასი. ესე იგი, რო იყოს კიდევ ერთი კლასი, რომელიც იქნება ამის შვილი ამას ვერ აიღებს, იმიტომ რომ პრაივიტია. მაგრამ რომ კონდეს ეს პროტექტია, პაბლიკი აიღება. ესე იერარქია შეიძლება გქონდეს, არა? შეიძლება გქონდეს კლასი, შემდეგ ამიშვილი, შემდეგ ამიშვილი და შემდეგ ამიშვილი. ეს ერთად ამისაც, ამისაც, ამისაც. აი, parent class რო ორი child class-ი ყავდეს. შეიძლება რომ ერთ parent class-ს ყავდეს ორი child class. და აი ეს ორი child class-ი ერთმანეთის იმერჯ ვერა, ერთმანეთის ძმები არიან იაში და არა ეს შილები. არა, ხო, აი ამის კიდევ ერთი ჩარდი რო გააკეთო, რას უწერ? ანუ ამ parent class-ს მაგერად ჩიკისებ. ხო, ანუ თუ მინდა რომ ამის შვილი გავაკეთო, წერ რაღაცა class, რა, children class, შვილი და class. ხო, უდრის child class, ხო? და უდრის child class და არა parent. ანუ შვილიშვილი ხედავს მაინც იმ ზედა ფერებს, იმიტომ რომ არის ა, მაგრამ ეს კიდევ უკვე ზედას და კიდე არის მერე მაგა. ოღონდ C# არის შეზღუდვა ის, რომ არ შემიძლია კონდეს როგორც ის იყოს დედა, мама და ამას კონდეს შვილი, ანუ არ შემიძლია კონდეს კლასი, რომელსაც ეყოლება ორი მშობელი. ეს დაიმასო. ჯავაში არის. ახალი ნიკავს. როგორ? ახალი ნიკავს რომ შო არის შვილიშვილი. ჰეტეროტრომია. დედაცეგა, მამაცეგა. რა საქმეა? ანუ ჩვენ ვერ ვართ ჰეტეროები. ჰეტეროები, ხო? და ვიცი მე არ ვიცი შეიძლება. აი ეს ამიტომ და და ის რომელია როჭი? ვიდეოზე საქმის საქმეა, ვიცი მე თქვა. და როჭიდება? საქმის ფონს. ჩვენ გამოგიყვარება ჰომოსექსუალებთან დაკავშირებით. ჰეტეროებთან დაკავშირებით როგორ დამკიდებულება და ამ თარიცინა. მის მისაც თქონდა არა ვეგენიო რაღაც. არა თვითონ არ ჩაუგრეთ. ხო, ვეგენიო მოტანები არიან. ხო. მე დავიფარე ჰეტეროებისგან. ხო, ანუ თავის სოკო მაგალითად, თავის თემრავი მარჩიდება. ხო. ეგა ვიცი მაგას კესარი ერთად. მეკაც თქონდა ის. ბოშტენ დასუნდა დედა და мама როგორია? კესარი. აი, რაიმე კითხვა კიდე გაქვს? აი, ამ სლაიდთან დაკავშირებით. მე მაქვს, ანუ თუ არ გამოიყენებ, ხო, ანუ protected, ანუ სამივე ველს არ იქნება, ხო, არანაირ აუცილებელი არაა რამდენი ველიც შობეთლაში ის ველები გამოიყენო child class-ში, ხო? არა, აუცილებელი არა. ანუ შემიძლია სულ არ გამოვიყენო შობეთლას ველები, მაშინ, მაგრამ სასურველი კოდი მიწერე, მაშინ, იმიტომ რომ შვილობილი გავხადე, მაგრამ არ გამოვიყენე. ხო, მაგრამ ერთ ორს გამოვიყენე. შემიძლია თავის, ანუ არა, უცნობი ყველა გამოვიყენე. რომელიც საწინააღმდეგო უნდა გაუწერო, ხო, მაშინ? როგორ? ანუ რაღაცა სხვა უნდა დაუწერო, მაშინ იმე. არა, არაფერს არ დაუწერ და არაფერს შვილი არ იყო. არა, თუ დაწერ შვილს, მაგრამ გინდა რაღაცები გადმოიტანოს და რაღაცა არ გადმოიტანოს. იმის საწინააღმდეგოს დაწერ. ანუ რაც არ მინდა რომ გადმოიტანოს, იმას ფრაივის დაწერ. აა. მაგრამ შოვებიაში და რა აი მაგალითად C არის განსხვავებული, აქ შვილს მაგრამ არ აქვს მამას. ხო? სოკოები არიან ჰეტერო. აა, ანუ ჩვენ რაღაც ხო ისმია შეგვიფიქროს. აა, ჰეტერო ჩვენ. აა. აი, ხო.
protected is an option. Act as you look at the shareholder tax. Protected. Private, what shall we do? Private is იმას ისედაც იყენებს აქ უბრალოდ დამატებული პროფესია. ან პრაივი იცება აფხოთა შეგვიძლია თუ არა? კი, რა თქმა უნდა, შემიძლია ესენი მეხდეს. ხო, აი გიქნა რომ ჩვენ ისე. კი, შოულო, ამ შემიძლია რეჟისტრ არ ქონდეს. იმას ისედაც ხო იყენებს? ეხა მაგალითთვის არის, რომ გაჩვენოთ რომ შეიძლება ქონდეს რაიმე სხვა. იმას ისედაც ხო იყენებს, რომ არ წერ. აი, ჩაიდის გამოყენება თუ არ გინდა? არა, მეგობრებო, ეს არის პროტექტივი არის ხელმოების არის. და ისეთი ხელობის არის, რომელიც ფლაცაც უბერსად ხედავ მხოლოდ შვილიდან. ეს აგ რა წერია არის, რა თქმა უნდა, ყველაფერი აზრს მოკლებული, მაგრამ და არის რა თქმა უნდა მაგალითი. აი გაჩვენეთ რა. პროტექტი აქ იმიტომ მიწერია, რომ დაუნახო შვილიდან. ანუ მე რო დავწერო C1.1 რა, ამას ვერ ვიზავ, იმიტომ ანუ C1.1 რა, ვერ ვიზავ, რომ იმენი და ვერ დავინახო პროტექტი, ბარა, აქ შეიძლება დავინახო SB და გამომიხენო. ამას შემდეგ გავჩვენეთ როგორ. ამ შემთხვევაში გაჩვენეთ ის, რომ ამას აქვს child class, აქვს სხვა ველი, თავისი ველი, რომელიც არ აქვს მშობელს. მაგრამ მშობელს აქვს სამი ველი, რომელსაც ეს იზიარებს. ანუ ამას შეუძლია რომ გამოიყენოს SB. მაგრამ ამას ამ ველზე ამბობენ, ანუ მშობელი ვერ ხედავს შვილის ვერაფერს, მაგრამ შვილი ხედავს მშობლისას. ყველაფერს რაღაც არ აქვს private. ვიფიქრე, ხო? კი, მაგრამ ერთი ესე შეიძლება ხო? მაგრამ პროცესი თვითონ იყოს შვილი და პრივატი, რა იყოს პრივატი ის არის, კლასი ესე შეიძლება. კლასი. კლასი. პერენტი. ველი. ვერ დაინახავს. ანუ აქვს ამ private-ი ხო? აი, ერთი იყოს child-ში. ხო. და ფერანში იყოს private. აქაც და აქაც? ა, ორივე ხო. მაშინ ვერ დაინახავს ეს პრაგმის პრაივატი. შობელი დაინახავს? ვერა. შობელი შვილს ვერ ხედავს ვერანაირად ეს დაინახავს. ანუ კლავ შობელი უნდა იყოს ყოველთვის პროტექტორი. არა, შეიძლება ფაბრიკა პრაივატი გაიყო. თუ მინდა რომ შემა ანუ იყოს შვილი დაინახავს ხოლმე შობელს პროტექტის მეშვეობით. კი. კი, ზუსტად. ფაბრიკის მეშვეობით და პრაივატი მეშვეობით. აი ფაბრიკებს დაინახავს. კი, რა თქმა უნდა, ერთ ფაბრიკში თუ არის ფაბრიკა ყველგან ხედავს. ისე. აი ხო, მაგალითად, ესაა შობელი კლასი, ესაა შვილი კლასი. არის თორმე მომდევნო. ესე იგი, აქ თუ არის ფაბრიკი. მაქვს პროტექტივი. და მაქვს ფაბრიკი. ამას თავი დაანახეთ. აქ გინდეთ? ყველა მეკითხოს, ხო? კი. აი ბოლო დაანახეთ. ის დაფუძნებას აი ესე იგი private ხედავს მხოლოდ ეს კლასს. აი მხოლოდ ეს კლასი ხედავს private ways. სხვა ვერა. Ways სხვა კლასი და აქ სადღაც მაქვს უკვე int main, სადაც აიდანაც ყოველ უშვებ, ეს იცით, ხო? აა სადაც არის int main. Protect-ის ხედავს ეს კლასი თვითონ, უბრალოდ თვითონ ყველაფერს ხედავს თავისას. თვითონ და შვილი. ანუ protect-ის ხედავს შვილი. და public-ს ხედავს შვილის int main-ს და სხვა კიდე ყველაფერი რაც მაქვს შეიძლება. ხო? მაგრამ მე როცა მინდა რომ მარტო შემაგაიხა მე როცა მინდა რომ ანუ არ მქონდეს public-ი, მაგრამ მაინც შეზღუდა, ანუ კიდე უფრო, ანუ private-ს ხო შვილი ხო ვერ დაინახავს, მაგრამ მინდა რომ შვილი დაინახოს, მაგრამ მაინც დაცული მქონდეს ველი, უწერ protect-ის. შეიძლება კლასში მეწეროს ველები, რომელსაც ხედავ private-ი, იმას შვილი ვერ დაინახავს. შემიძლია აქ მეწეროს ველები, რომელსაც ხედავ პროტექტივისა, public. იმას შვილი დაინახავს და ყველა ვისაც მოუნდება. და ის შვილი private. შვილი იგივე დაინახავს, როგორც ეს. თუ ეს იქნება შვილი. ანუ იგივე პრინციპი იმაში. ეს დაინახავს ამას პროტექტივს და public-ს მეწეროს. ისლი. ვინ? ის გარშია. ჩვენ ბაზეთი დაგვიწერა შეიძლება. ოკეი, მერე. ამ 21-ში. მაის. 21-ში. ოფსეთ 6-ში შეხვდება. შენ ვიხარ? ეს ხარ 6-ში შეხვდება. ანუ წარმოდგენა სასმელი. ხო, არა 6-ში შეხვდება. ხო. მოდეთ ცენტრ ბაზა თქვენ. შეხვდება. 21 მაისს. მოკლედ დრო გჩვენებს. გადავიდეთ. ანუ იდეაში ვიცი რომ მე უნდა ვასწავლო მოცემთაბაზები, რომ არა მაიის ფულზე, მეტყვი არ ვიცი მაიის ფული მიცემაზეც ფული. არა, მაგრამ მაიის ფული დაგავიდა. ისაუბრეთ ახლა. აი,
ამ შემთხვევაში, ესე იგი, ამ შემთხვევაში ვიყენე, ანუ ამ შემთხვევაში ვაკეთე მაგალითს, რომელშიც ჩანს, როგორ შემიძლია გამოვიყენო მშობელი კლასის პროტექტველი შვილობილ კლასში. აი ხა არ მაქვს ერთი კითხვა. თუ მე აქ მაქვს, ყველა მიყურებს, თუ მე აქ მაქვს პროტექტველი, ეს ხო ხედავს შვილი. ინტმენში შემიძლია გამოვიყენო? კი. აი, შვილს ყია ხარ. ესა ვაჰი კუ, ვიჰი კუ, ბრავ, ბრავ, მოსტი, მან ავტომატურად დავას. ვეიკუ. ო, ვეიკუ. ანუ როცა გავაკეთე ქარ CR2 უდრის new cars. შეიძლება აი და აქ აქვს პროტექტი ველი კოლორი. შემიძლია აქ ესეთი რაღაც გავაკეთო, CR2 წერტილი კოლორი. კი, როგორ არა. მიიღებს. არა, შობლისგან ვინაობს კი ხელას. შობ არა, ვერ გამოვიყენეთ, იმიტომ რომ int main-დან ვერ ხედავთ web public-ს, web private-ს და web protect-ს. ხოლო public-ს ხედავთ. აბა, რაში რამე? აი, რაში რამე? ხომ მე. აი, ეხა აი ლოგიკური კითხვა რა არის? ესე protect-ი int main-ში ვერ ვიყენებ int public-ს. ესე იგი კითხვა გაგიჟდა, მაშინ რაში უნდა გამოვიყენო? შემიძლია პროტექტი გამოვიყენო აი ამ კლასში და არა მის გარე, ანუ მხოლოდ ჩვენ კლასში. და პროტექტი ველის გამოყენება შემიძლია აი ესე. წერ keywords base, შემდეგ წერტილი და შორობი ამიყრის ყველა ველს, რომელიც არის public-ი ან პროტექტი. ანუ იმ პროტექტის ველის გამოყენება შემიძლია შვილი კლასის ფარგლებში. იმის გარე თუ კი არა. ეხლა აქ ნახეთ რა მოხდა გარკვეულად. აუ, კიდე დაუცხებულია ეს. ეხლა ნახეთ რა მაქვს. მაქვს parent class-ი და შიგნით არის როგორც წინაზე იყო სამი ცალი ველი. ერთი არის public-ი, ორი protect-ი. შემდეგ მაქვს parent class-ი, ის არის შვილობილი parent class-ისა, მაქვს ფუნქცია, კი არა და ხო, ფუნქცია void-ი ჩვეულებრივი. Parent child-ის. და ბევრი რა. აა, ხო, ხო, ჩვეულებრივი ფუნქცია. ან მაქვს ფუნქცია void print child-ი, რომელიც არის public-ი. ფუნქციაში მე ვაბეჭდინებ მშობელი კლასის a ველს. მივდით? ანუ keyword-ი არის base-ი, რომელიც წვდება მშობელი კლასის ველს. და base-ი მუშაობს ხოლმე მაშინ, როცა ეს კლასი დაიმეს შვილია. თუ არაფერი შვილი არ არის, მაშინ base-ი ვერ მუშაობს. ხო? აი, win-win კითხო. ხო. Parent class-ი რომ ყავს ქეთავის მშობელი კლასი. კი, ეს ბეისი ანუ შეიძლება მხოლოდ როგორ ეს ანუ მესამე დონე პირველ დონესაც მიწდება ბეისი. იდეაში არ მიწდია და გავტესტოთ. ო, ანუ ვინმე გააქვს ამასთან ამასთან დაკავშირებით რაიმე თქვენი აზრი? არა, კითხვა მოდი ჯერ ეს გავტესტოთ. ანუ კონდეს კლასი, მე რე შვილი კლასი, მე კიდე შვილი კლასი და შვილი შვილიდან თუ მიწდები ბეისი სულ შობელ კლასი. ეს მე მგონი წდები მარტო ბეისი. აი, მოდი ნახეთ. ესე იგი, ეს წავშალოთ. ესე იგი, კონდეს კლასი A აქ კონდეს პროტექტი int A. ეხლა კონდეს კლასი B, ეს იყოს A-ს შვილი. და კონდეს პროტექტი int B. და ეხა ის მქონდეს კლასი C, რომელიც არის B-შვილი და მქონდეს protected int C. ეხა გავაკეთოთ public ფუნქცია void, void კერა და print-ი ვთქვათ ისა, ხო? და დავაბეჭდინოთ base dot და კი, ესე იგი, ხედავ A-საც და B-საც, როგორც გითხარი, ანუ შემიძლია ორი ის. ანუ რა გავაკეთეთ ახლა ვინ იყო? ვერა ვინ იყო? იერანში. კი, ანუ რა გავაკეთეთ? მაქს კლასი. კლასი რაო ცერკეთდება? აი ეს ოჯახურია. სასკოლო საკუთხები. პენტრაში უკვას ფილიონ არონებს. ამ ესე იგი მაქვს კლასი და
რომელსაც აქვს protected A, აქვს კლასი B, რომელსაც აქვს protected B, აქვს კლასი C, რომელსაც აქვს private C, protected C, რომელია protected C. მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა. ეს ძალიან თვითონ უცნობია. ვი? ეს ვიტამინ ამ ფოლდა ეს ვიტამინ მაგრამ როგორ მიხდები ლეგალურად? კაცი ფადაშო მიხდები. ესე იგი basic აი აქ თუ დავწერ basic და დავაწერი წერტილს რას ამომიგებს? 100. 100, ხო? ანუ აქ ფოლდ ერთი ვარიანტი იქნება და აქ თუ დავწერ basic 100. წერტილ დავწერი ან რას სამომდე და რას სამომდებს. ვიღაცა ფადაშო ერთი იმ სახელი როეკოს, ხო? ან ამაზე არ მინდა დავაპარაკო. და ეს ფიცალო მას უკვე შანობებში და ჰაიდში და იმაზე ამბობდა პარტია მაგრამ ახს შემიძლია ჩაგიდო ვიდეო სადაც კარგადარი ახს თუ მინდა იქ ჩავარდე მაშინ ანუ ბალკა ხდება გადაფრთან გადაფარვა და ის უბრალოდ აღარ მინდა რომ იმზე ვიდეო გადაგა ანუ შულში პროტექტი დაგვარდა იმის შულში სხვა პროტექტი როგორ ანუ შულში პროტექტი იყო და იმის შულში я имишуши შეგვეძლო პრაივეტ ყოფილი გვეკიდა მაინც იმიშულს აღარ ვაკეთებ. აა ინტერესი. სო სო მიგვიწვია. ანუ შულში პრაივეტი ყოფილი ყო და იმიშული შულში. შულში და რა დავიდა ხოდი იმიშულს, ხო? კი, აი მოდი ეს ინტერესი ხარ გავტესტოთ ეს. ესე იგი, აი ეს კლასი რო პრაივეტი ყოფილი ყო, ეს კლასი კი არა, ეს ბელი. ბეისი წერტილი თუ ყა იმას ვეღარ მიწდებოდი, ის უკვე დაიმარა. ეს ვეღარ მიწდებოდი. ეს ვეღარ მიწდებოდი, მართლა ხდები რას? კი. მიგვითხავ ამ პროტექტი გიხსნის მშობლის იმას კი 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 პროტექტი მხოლოდ გიხსნის შულობრივი დაწყობას მეც აღარ აქვს აი აი ესეთი რაღაც რომ კონდეს ახლა რომ კონდეს ცალკე კლასი რომელიც არაფრის შვილი არ იქნება მიწვევი პირველ კლასს რომელიც ანუ ვერაფერს მერაფერს ვერ მიწვევ. პროტექტის ვერ მიწვევ. პაბლიკი ვერ მიწვევ. პაბლიკი რო იყოს ბეისით მიწვევი? ვერა. მიწვევ ვერ მაინდაშა ჩა. კი, კი. ან ბეისი გამოძებ. ბეისი მუშავს ხოლმე იმ შემთხვევაში, როცა ჟანტი შვილი. მუშავს. ბეისი კატეშა კონტექსტი. შემდეგ ეხა ძალიან საინტერესო თემა. ესეც ამას დავაინტერესებს. კი. ანუ ფაილს თქო, ვერ ვიყავ მეინი და სეტინგები მაგრამ პროტექტიც შეიძლება ეგრე გაგიგო. რა თქმა უნდა. რა პროტექტი შემიძლია რომ მეინი და რაღაცა იქნება. ხო, ისევე ისე გავუკეთებ გეცდას ეს. ეხლა შემდეგი თემა, კონსტრუქტორები როგორ მუშაობენ? ვინმეს რაიმე მოსაზრება გაქვთ ამ საკითხზე? იცი ესე და ასე მე მოსაზრება თუ კლასის ფონტარს ხო ან რა მაგალითი განხილვი კოდი არ შეშოვე ესე იგი მაქს კლასი ფარენ კლასი რომელსაც აქვს მხოლოდ კონსტრუქტორი მეტი იმ კლასში მეტი არაფერი არ აქვს მეტი და კონსტრუქტორი ბეჭდავს რომ განუძახებელი არის ფარენ კლასის კონსტრუქტორი მაქს ეხა ჩაილდ კლასი რომელიც არის ამ ფარენ კლასის შვილი და ამასაც აქვს მხოლოდ კონსტრუქტორი კონსტრუქტორი როდის მუშაობს? თორცა ის მხოლოდ ობიექტი კიდე როდის შემიძლია კონსტრუქტორი აღმუშავო? იმავე ობიექტზე ვეღარ აღმუშავო. ხო კონსტრუქტორი ერთი ობიექტით მუშაობს მხოლოდ ერთხელ, როცა შეიქმნება. მე იმ კონსტრუქტორში მე ვეღარ შევძლებდი ხელი თუ რა არის. და მაქს კონსტრუქტორი ჩაილდ კლასის, რომელიც ბეჭდავს რომ ჩაილდ კლასის კონსტრუქტორია. შემდეგ მე მეინში ვაკეთებ ჩაილდ ანუ შვილობილი კლასის ობიექტს. ამ შემთხვევაში ჯერ მუშაობს შობელი კლასის კონსტრუქტორი და შემდეგ მუშაობს თავის კონსტრუქტორი, ანუ შვილობილი კლასის კონსტრუქტორი. ეს დაიმახსოვრეთ, იმიტომ რომ გამოვაკეთეთ. ანუ შვილი შვილი და ამათ რო იყოს, ყველას კონსტრუქტორს გაივლის და ბოლოს შეიქმნება იმ კი, როგორ? ან მოგდეთ ჯერ ქმის თავის შობლის კონსტრუქტორს და მერე ქმის თავის კონსტრუქტორს. ეხლა ობიექტი შეშერმერი ჩაილდ კლასის, ნიუ ჩაილდ კლასს, ხო? კი. ჩაილდის ხომ დაიმუშავა. ან ეს რო დავწერე უკვე ხომ დაიმუშავა ამ კლასის კონსტრუქტორს. აქ რო შემოვიდა დაინახა რომ პარენტი წავს. ჯერ წავიდა იმისი ამუშავა და მერე ჩამოვიდა თავის. ხარ პირველ. არა, ანუ თავის. ხო.
იმიტომ რომ ობიექტი უნდა შეიძლება მეინდა და აუგინდა. იქვემოთ ჩაი კლასი რო ქარი კლასი შევთავოთ რა. შეიძლება? კი. და იმუშავებს მხოლოდ მშობელი კლასის ობიექტი. ჩაი რო კარი კლასი. გაგო? ანუ parent class child უბრალოდ new child class. ამას გაბარაკი ამიტომ და ესაა პოლიმორფიზმი. შეიძლება. არა, მე რა ვიცი. შოდოს კონსტრუქტორი არ კონდეს პაბლიკი. ماشي რა მოხდება? ერთი დიდია. იმიტომ რომ ხა კარგი ნახოთ, ეს კონსტრუქტორს არ დაიმიხავ და იმას არ იქ რო ავიდოდა და შესრულებას რო დაიწყებდა და ნახავდა რომ ვერ დაინახავდა კონსტრუქტორს, იმიტომ რომ private მოდი გავაკეთოთ განსხვავებული ხოა თქვა კონსტრუქტორი. მოდით გავაკეთოთ ახლა მაგალითი. ესე იგი, აი უკვე მაქვს აქ ესეთი მაგალითი. აქ დავწერო ახლა public class-ის კონსტრუქტორი, კონსტრუქტორი. და ახლა გავაკეთებ კონსტრუქტორ ბესაც. ორივე არის public-ი და შევქმნი best object-ს. გავუშვებ და ნახავ რომ ჯერ იმუშავებს as კონსტრუქტორი, შემდეგ იმუშავებს best კონსტრუქტორი. ახლა ამას რა გავაკეთებ მე private-ი? გავბილდო და გავუშვა, მექნება error. იმიტომ რომ როცა შევქმნი ბეს ობიექტი შევიდა ბეში, უნდა შეესრულებინა ბეს კონსტრუქტორი, მაგრამ დაინახა რომ ეს კლასი იყო რაღაცა კლასი შვილი, წავიდა იმ კლასში, მაგრამ ვერ იყო კონსტრუქტორი, იმიტომ რომ private-ი მქონდა, დამალული მქონდა. და მოაგდო ერორი. მივხვდით? კარგი. ეხლა მითხარით დესტრუქტორები როგორ მუშაობენ? თუ გაქვთ რაიმე წარმოდგენა, ან ჯერშვილი და მერე ჩობელი. მოდი ჯერშვილი და საშვილი. ესე აი ეს მაგალითია. ეს ანუ უკვე კონსტრუქტორებიც ალაპარაკებული მყავს. კონსტრუქტორიც როცა შეს მეორე რო წავშალებ. ესე იგი თან უნდა რომ არის ესეთი, როცა შექმნენ შობელი კლასი. შეიქმნა შობელი კლასის კონსტრუქტორი. შეიქმნა შვილი კლასის კონსტრუქტორი, წაიშალა შვილი კლასი და ბოლოს წაიშალა შობელი კლასი. ანუ შვილი ადრეკნება. შვილი შევიდა და იგივე გზით უკან გავიდა რა. ჯერ შვილი წასარა და წაშალა და შვილი კლასი. მიხვით რა დავდო. კი. ეხლა კიდე ესე იგი, შემიძლია თუ არა, კლასში მქონდეს ორი კონსტრუქტორი. ერთი პარამეტრიანი, მეორე უპარამეტრიანი. რა მგონია, ერთი არა იყოს. შემიძლია კლასში ყოფილიყოს ორი კონსტრუქტორი, ერთი იყოს პარამეტრიანი კონსტრუქტორი, მეორე უპარამეტრიანი. ეხლა ნახოთ მოდი რას ნიშნავს ეს. ესე იგი. პარამეტრიანი და უპარამეტრიანი რა თქმა უნდა კი. და შეიძლება ქონდეს ერთ-ერთი საფერე. ესე იგი, ეს არის როგორი კონსტრუქტორი? პარამეტრიანი. პარამეტრი. აი, შეიძლება წერია ფრელებში. და ეს როგორი კონსტრუქტორია? პარამეტრი. ერთდროულად ორივე კონსტრუქტორი შესრულდება ერთხელ, ხო, ალბათ შექმნის დროს ობიექტი. არა, მხოლოდ ის შესრულდება, რომელსაც გამოვიცა. ესე იგი, მე რო ეს კლასში ავი ობიექტს, აი თქვა არ მაქვს პარამეტრიანი კონსტრუქტორი. არა, მოდი არ მაქვს პარამეტრიანი კონსტრუქტორი. არა, ორივე ერთად როცა მაგ შემთხვევაში მომდგა. რომელსაც გამოიცხადა. და მინდა ესეთი რაღაც გაკეთება. მინდა ას ობიექტი შექმნა. და აქ მეუბნება, რომ ას ობიექტი შექმნა თუ მინდაო უეჭველი უნდა შექმნა პარამეტრიანი კონსტრუქტორი, იმიტომ რომ მარტო პარამეტრიანი კონსტრუქტორს ქნებს. ამიტომ აქ უნდა გადავაწყოთ რაიმე რიცხვი.
მიხვდით? ანუ აი ამ ამ კოდს ვინმეორებით არაწერია. ესე იგი გავტესტე რა. გავაკეთე პროსტა აკლასიან ცოტა ხარ მეკუთრეობაზე დავიწყოთ და აქ რას გავუკეთე პარამეტრიან ანუ კონსტრუქტორებს შორის განსხვავებას მიხვდით? ეხლა მე როგორი ობიექტი შევქმნი? პარამეტრიანი. ანუ შევქმნი ობიექტი ან პარამეტრიანი კონსტრუქტორი. იმიტომ რომ აქ უეჭველი მომხოვა რა. ანუ ობიექტი რო შეიქმნას საჭიროა რომ გამოიძახოს კონსტრუქტორი. ოპ თუ მაქვს მხოლოდ პარამეტრიანი კონსტრუქტორი, ობიექტი რო შეიქმნას საჭიროა რომ გამოიძახოს პარამეტრიანი კონსტრუქტორი. და ამ შემთხვევაში მე ამ ორიანის გარეშე, ანუ პარამეტრის გარეშე არ შემაქმნევინებ და ობიექტს, იმიტომ რომ ეს ნიშნავს რომ უნდა გამოიძახოს უპარამეტრო კონსტრუქტორი, რომელიც არ აქვს ჩემ კლასს, ხო? ამიტომ შეიძლება რომ ორივე მქონდეს მე როგორც პარამეტრიანი, ისევე უპარამეტრო და ეხლა უკვე შეცდომას არ მოვაგებს. მე შემიძლია გავაკეთო ობიექტი პარამეტრიანი კონსტრუქტორით, ასევე უპარამეტრო კონსტრუქტორით. ამ შემთხვევაში მე გავაკეთე პარამეტრი უპარამეტრო კონსტრუქტორით. მაგრამ თუ მინდა რომ გავაკეთო პარამეტრიანი კონსტრუქტორით, პრობლემა არც მაგაზე არ იქნება. ეხლა ისო გავგვირდო, ისევ ერორის გარეშე ჩადის. მიხვდით, ხო? ბატონო, კითხვა, დავარ, ახლა შეგიძლიათ ყველაფერს გაკეთოთ. თუ რამე ლოგიკასთან არის კავშირი შეეკოდი, რა თქმა უნდა შეიძლება გააკეთოთ. და მესაცოში ეხლა ამ შემთხვევაში მე სლაიდში მქონდა განხილული ესეთი რაღაც. შეიძლება თუ არა რომ შობელ კლასს ჰქონდეს ორი კონსტრუქტორი. კი. კი, იმიტომ რომ ჩვეულებრივი კლასია, ხო? შვილი კლასს ჰქონდეს ორი კონსტრუქტორი. კი, იმიტომ რომ ისაა ჩვეულებრივი კლასი. ანუ ყველანაირი კლასი შეიძლება ჰქონდეს ორი კონსტრუქტორი. იქნება შობელი თუ შვილი. სამი ჩალბასა. როგორ? ანუ კიდე რანაირი კონსტრუქტორია? სამ პარამეტრიანი კონსტრუქტორიც გადის პარამეტრიან კონსტრუქტორში. არა, ანუ რო იყოს პარამეტრიანი და სამ პარამეტრიანიც. არა, იმიტომ რომ ორივე პარამეტრიან კონსტრუქტორში არის, და მაგას. არა, ორი კონსტრუქტორი აქ არის, მაგრამ კიდე ერთი კონსტრუქტორი თუ როგორ ქონდეს, რომელიც სამ პარამეტრიანი იქნება? კი, მე ვიშით, ვინმა შეიძლება? ოჩა, შეიძლება. მე ჩემი ბრალია მე ამერია. ესე იგი, შეიძლება კიდევ კონსტრუქტორი, რომელსაც ექნება სამი პარამეტრი, ანუ ექნება განსხვავებული პარამეტრების რაოდენობა. ანუ შეგვიძლია ეგრე ძალიან ბევრი გავაკეთოთ. კი, ძალიან ბევრი გავაკეთოთ და შემდეგ ინტენსიდან გადავწყვიტო, რამდენ პარამეტრს გადავაკეთე კონსტრუქტორს. ანუ ესაც შეიძლება. ეხლა მე დაბლა slide-ში ქონდა განხილული ესეთი შემთხვევა. ესე იგი, ქონდა გაკეთებული ზევით parent class-ში უპარამეტრო კონსტრუქტორი და პარამეტრიანი კონსტრუქტორი და შემდეგ შვილობილი კლასიდან ანუ აი ეს რა დავწერო base with parameter, აი დაბლა ნახეთ. აი ეს რა დავწერო მე. თვითონ იდეაში ხო თვითონ უნდა გადაეწყვეტა რომელ კონსტრუქტორს გამოიძახებდა შობელი კლასის პირველად. ანუ მოდეთ, აი რა შვილობილი კლასის კონსტრუქტორთან მე ვეუბნები, რომ პირველი ხომ შობელი კლასის უნდა გაეშვას, რომ გამოიძახოს პარამეტრიანი კონსტრუქტორი. რომელიც არის? მე კარნახებ, ანუ თუ base და მაქვს შვილობილი კლასი.
პიროს ეხლა ასე დავწერთ კლასში ამოცდის რომელიც ახლობელია კლა ესე მშობელთა საკუთარ რაღაცა საკუთარი შულკას აუთ 4 უბრალოდ ბოლოა ფუნქცია შულკას აქვს მხოლოდ ფუნქცია რაღაცა რომელიც არის განსხვავებული მშობელი კლასის ფუნქციისგან სახელით უნდა გავაკეთოთ კონსტრუქტორები როგორ დაანერე დააკეთოთ ამას თქვენ თორე გასაუბრეთ int main-ში უნდა გავაკეთოთ შვილობილი კლასის ობიექტი და შვილობილი კლასის ობიექტი კონსტრუქტორს უნდა გადავცეთ ველები, უფრო სწორად, ცვლადები, რომლითაც მოახდენს ამ კლასის ობიექტის ველების ინიციალებს. ანუ იდეაში ეს ხო ხედავს ამ სამ ველს. ანუ ამან უნდა მოახდინოს აი ამ სამი ველის შევსება. რომელიც ეკუთვნის შობელ კლასს. და შემდეგ აი ამ ფუნქციის საშუალებით, რომელიც არის შვილობილი კლასის, უნდა მოახდინოს ამ სამი ველის დაბრუნება. Всё, пирога დავწერე და ეხლა კიდევ ერთხელ ავსი. ანუ ეს ისე არის შაქლარტული, მაგრამ ზედაში სამასწრეში და ამასთან ამოსით მერე გაიგებთ რა, როგორ შეიძლება ველების გაზიარება შუსა და შუბას შორის. ესე იგი, მაქვს შუბელი კლასი, რომელსაც აქვს 4 ველი, 3 ჩვეულებრივი ცვლადის ველი და 1 ცალ ფუნქცია. მაქვს შვილი კლასი, რომელსაც აქვს 1 ცალი ველი მხოლოდ და ეს არის ფუნქცია. და შემდეგ int main-ში ვაკეთებ შვილი კლასის ობიექტს. ამ ობიექტის კონსტრუქტორის საშუალებით ვავსებ შობელი კლასის ველებს, რომელსაც თავისუფლად ხედავს შვილი და ისიარებს და შემდეგ შვილი კლასის ფუნქციის მეშვეობით ვეჭდავ აი ამ შობელი კლასის ველებს, რომელსაც ხმარობს ჩვეულებრივი შვილი კლასი. Main-ში და ანუ main-ში ვიძახებ აი ამ ფუნქციას, რომელსაც ეს ფუნქცია ვეჭდავს ამ ველებს. აი ის ეს თქვენ გადავწყვეტ. ვაფუარ. ანუ პარამეტრი შეახოთ. პარამეტრიანი კონსტრუქტორი უნდა გას. პარამეტრიან კონსტრუქტორში შეხოშებული არის მშობელი კლასის ველების თქვენ გადავწყვეტ. აგი უკვე. ხავს. სლაიდს გაგიშია, ფარდა სლაიდები. ხო, აი ცოტა სლაიდებში მაგის შესახებ ინფორმაცია არის. რამე სინტაქსი რო დადო, როგორ იქნება კლასებს რო. ესე იგი, ამავე პოსტის კომენტარებში წერ სლაიდების ლინკს. შემიძლია ხოლმე პირობა კიდევ ერთხელ დავუმეორო. არა დავწეროთ. არა. აი, პირობა წერია კლასის ნომერ. აი, კლასს ვაკეთებ. ანუ მე მოდი მოვაკითხავ, ეხლა გავიმეორებ კიდევ ერთხელ პირობას. არა, პირობა არ გავიმეორო? მე გავიმეორებ მე. აა, მაშინ გადაიკითხეთ და იმას უნდა რომ აი ნიშანები იყოს და აი და. დაკვია? ალბათ გადაჟდეთ მაგალითად აი ნინო იქ იყო კომპიუტერსა ვიდეო ტი აი ხა ჩაი აი ხა Thank you.
არის ის მისტიროვალი გაიგო? აი ეს მისტიროვალი ჯერ ვებსაიტი. ხა. ჯერ აი და რეკო. აი ერთმა მას გულადო ხედავ. ა კიდე ანუ იყო აღმოცენა ესეთი დაავლებაში, ესეთი პასუხი მომივიდა და არ ვიცი რა, მაგრამ ვიღაცას ხონდა ნახმარი სტრინგი ხო უნდა იყოს პატარა ასოებით. სტრინგი. ვიღაც ხონდა სს დიდი ასოთი. ვის ხონდა? შენ. ეს სტრინგი არ იყოს სხვა რაღაც, ეს არ კლასი სტრინგი. და არა ჩოლობი სხვა. ის სტრინგი სხვა კლასია. არის კლასია. ისაა value ტიპი, ესა რეფერენსი. სხვადასხვა რაღაცაა. ანუ იდეაში შენ შეხოში შეთქმას არ აგდება, მაგრამ მეხსიერებაში სხვა რაღაცა ხდება. ამიტომ ის დიდი ესი თარიღდება. ანუ ჩვეულებრივი სტრინგი არის value მაგალითად ეს სამი კლასი, რომ ერთ კლასს ექნება 4 ველი, მეორე კლასს ექნება 1 ველი. შემდეგ დაუკავშირებთ ხოლმე 3 ველი. 4-ია, 3, 3, 3. მეორე კლასს 3 ველი.
ანუ ვისაც ჯერ არ დაუწყია ან დაიწყოს ფიქრშო არასწორია, გავაკეთოს პროსტ აური კლასი, ერთ კლასს ექნება 4 ველი, რაც პირველი სერია, მეორე კლასს ექნება 1-3 ფუნქცია. მერე გადააბას მერე დაანახოს შვილობრივ კლასს, მეორე კლასს და მერე ინფენში გავაკეთოს შვილი კლასის ობიექტი. კონსტრუქტორში გადააწოდოს 4 სალი, მეორე 3 სალი. სლადი კლასო ადეკლარირებული რა ახალ კლასო შეიძლება პირველ შექსი სამუელი მიცვე გააკეთეთ კლასში შეიძლება აი აი ბიუროს კონსტრუქტორი ან მოდი დავაზავე ფაქტ პროექტორზე ამის კლასში როგორ აღარ დავკავოთ მეგონა ვინც ვერ გააკეთებ მოეშვი ცოტა ხანი და მესამე რა იყო? Wait. Wait. და უნდა მქონდეს public ტიპის ფუნქცია? Public. PrintCell. არა, ხო, ხო, არა, მან უნდა იყოს printBear. რომელიც არაფერს არ აკეთებს. შემდეგ ჩავდივარ challenge. Challenge-ში მეწერა რომ უნდა მქონდეს მხოლოდ ერთი ფუნქცია. რომელიც დამიბეჭდავს ინფორმაციას ანუ მშობელი კლასის ველების შესახებ, ხო? და რო დავინახო მე შვილი და მშობელი კლასის ველები, რა უნდა მქონდეს აი ამ კოდში გაკეთებული პირველ რიგში? Please. Very ანუ აკეთა რო ბენზინი მივწვდე მე, ჩემი პირველი რიგში უნდა მქონდეს შვილ ანუ ინჰერიტენსი ხო გაკეთებული ანუ ინჰერიტენსი უნდა ჩავურთო აა და შემდეგ რო შვილი კლასის ფუნქციია რო მივწვდე მშობელი კლასის ველებს მშობელი კლასის ველები უნდა იყოს პროტექტიდი და უნდა მივწვდე base keyword-ის დახმარებით base certis რო დავწერ წდება ყველა ველს მშობელ კლასში რომელიც არის პროტექტიდი ან public ის ერთი რაც აღნიშნავს პირველი ანუ პროსტა რა პირველი მეორე მესამე. ეხლა დავწეროთ მოდი ვეითი. და ეხლა დავწეროთ ხოლმე. აი ვეით მაშინ არ დავწერ. ესე იგი, მე პირობაში ასევე მეწერა, რომ უნდა გავაკეთო ობიექტი შვილობილი კლასის, რომელიც მოახდენს მშობელი კლასის ველების შევსებას. ჩვეულებრივ მშობელი კლასის ველებს მე თავისუფლად ხედავ შვილობილ კლასში, ასე რომ აიქონს ისევე როგორც თავის ველებს. ან შეუძლია გამოიყენოს ისევე როგორც თავის ველები. ესე იგი, მე ახლა აქ ჭირდება და ასევე პირობაში ეწერა, რომ კონსტრუქტორმა უნდა მოახდინოს ინიციალიზება, შევსება ობიექტის ველების. ასე რომ ჭირდება პარამეტრებიანი კონსტრუქტორი. რახან int main-ი და void main-ი და ვწერთ მივაწოდო პარამეტრები ჩემს კონსტრუქტორს. გავაკეთე public ტიპის კონსტრუქტორს child-ს, რომელიც მიიღებს სამ ცალ პარამეტრს: int a, string b და string c. აი, a უკვე შემეძლო მქონოდა ორი მოვლენების განვითარება, ვწერთ ორნაირი მოვლენების განვითარება. ერთი, რომ base name-ისთვის მიმენიჭებინა b base weight-ისთვის int პარამეტრი ამ a და base color-ისთვის c. c კი არა, არის ამცელი ახლა. ანუ რა გავაკეთე? შვილ კლასში მივიღე ველები და მივანიჭე მშობელი კლასის ველებს. ჩაუკუ და შემდეგ პირობაში იყო აქ და მორჩა ამით ამცან. ესე იგი გავაკეთე ობიექტს. რომელსაც მივაწვდი მოთხოვნის შესაბამისად ველებს. მივაწოდო იჯერ ინტი, შემდეგ უნდა იყოს name-ი როგორც მახსოვს. კი. ყველა ამოცი. და ხოლმე ვთქვათ ჩაუ. და ამ ობიექტისთვის უნდა გამოვიძახო ამავე კლასს, ანუ შვილი კლასის print c, ანუ ის ფუნქცია, რომელიც ეკუთვნის შვილ კლასს. ეხლა მე რო გავუშვა,
ყველაფერი იქნება ხოლმე არა ხოლმე აა და ბოდი უნდა გაიგოსო ამას ანუ ჩვეულებრივ ტანი უნდა კონდეს ძალიან და არ უნდა კონდეს წერტილი არა ხოლმე ყველაფერი ჯიგრულად იქნება ჩვეულები რაც გადავეთ ისინი ანუ ამ ამოცანის გაკეთება შეიძლება ორნაირად ერთი რო კონსტრუქტორი რომელიც პარამეტრებს მიანიჭებდა შობელი კლასის ველებს ან მეორე ესე იგი child class-ში არ მქონოდა ესეთი კონსტრუქტორი ანუ ამას არაფერი არ ექნა და ამისთვის მექნა რასაც მიიღებდა ის გაეგზავნა base class-ში ხო ოღონ ეხლა უკვე base class-ში გამე ანუ parent-ში გამეკეთებინა ისა პარამეტრებიანი კონსტრუქტორი ეხლა როგორც მიხვდებით, ამისთვის უფრო მეტი გაუფლვა მჭირდება. ხო, ამიტომ ჯობ და ის გამოკეთებინა. რა წერა, მაგრამ ესე ჩემი გამოკეთებინა. და ეხლა გავუტოლებ თავისთავად names. Names გავუტოლებ ეს. Colors გავუტოლებ ეს და weights გავუტოლებ 100. ეხლა ესაც რო აღვშალა, ხო? როგორ? ეს ჯობელტაში, კი. ესაც რო გაუშვა, ესაც უპრობლემოდ გავა. ესე იგი, ორი მოვლენების განვითარება მქონდა და როგორი? ერთი, რო მიიღო პარამეტრები 7 კლას და შემდეგ 7 კლასის კონსტრუქტორის ტანში მომეხდინა შობელი კლასის ველებში ინფორმაციის ჩაწერა, ან მეორე, მიიღო პარამეტრები 7 კლას აღარაფერი აღარ ექნა, პროსტა ეს პარამეტრები გაეგზავნა შობელი კლასის კონსტრუქტორს. და უკვე შობელი კლასის კონსტრუქტორს მოერგო ამბოლებისთვის. ეს არის მეორე ჯახელო. ესა მეორე ვარიანტი, წეღა რო დავწერე ისო პირველი ვარიანტი. როგორც ხედავთ, პირველ ვარიანტში უფრო ნაკლები კოდის წერა გვიწევდა, ხო? იმიტომ რომ პირველ ვარიანტში აი არ რომიიღო ველები აქ აღარ გაგზავნა და თვითონ მოახდინა ინიციალიზება. როგორც წერა წერა. სხვა ჩაილდი წავს, ალბათ ჯობია თავშივე ჩამიუთითა. თქვა თუ გინდა რომ იგივე გამოიღო. ალბათ სხვა ჩაილდი. თუ სხვა ჩაილდი წყობდა, იმ სხვა ჩაილდს გვინდა რომ იგივე გააკეთო, ჯობს რომ გავგზავნოთ პარამეტრები და შოვენო მოაგვაროს ეს ყველა. შობლის, ანუ აი ამ ველებს პროტექტიდებს, დაინახავს ყველა 7 კლასს. ანუ რამდენი 7 კლასიც არ უნდა გავაკეთო, ყველა 7 კლასი დაინახავს შობლის პროტექტი და ფავლი გველს. მიხვდით? აკოც ახლა დავწერ გუბი. მნიშვნელობა აქვს ამ რომელს გავაკეთებ? აი მაგშენ თქვა. აა გააჩნია რა შემთხვევაში ჭირდება. ანუ შეიძლება დაგჭირდეს ესე დაწერას. კი, ანუ შეიძლება დაგჭირდეს ესე დაწერას. იმიტომ რომ თქვა აქვს ორი შვილი და ორივე შვილმა ერთდენივე რაღაც უნდა გააკეთოს. ანუ უნდა მოახდინოს შობელი კლასის ველების ინიციალიზება. ესე იგი, დღეს არის მეგობრებო ბოლო შეხვედრა. აა ამეტაზე. აა ხო, ბოლო შეხვედრა ჩვენი ჩვენისთვის. არა, რა რაღაც კი, ახლა შემდეგ შეიძლება